Ხმათაშორის პრეზიდენტ პუტინის სიტყვით გამოსვლამდე სულ რამდენიმე საათით ადრე რუსეთის სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობის წინასწარი მონაცემები გაასაჯაროვა. Oficialul უწყების შეფასებით გასულ 2022 წელს რუსეთის ეკონომიკა 2.1%-ით შემცირდა, რაც IMF-ისა და თავად რუსეთის ცენტრალური ბანკის პროგნოზებთან შედარებით გაცილებით უკეთესი შედეგია. Შეგახსენებთ, რომ ომის საწყის პერიოდში საერთაშორისო სავალუტო ფონდი რუსეთის ეკონომიკის 6%-ით შემცირებას პროგნოზირებდა. Წლის ბოლოსთვის კი პროგნოზები გადაიხედა და საერთაშორისო ინსტიტუტები მთლიანი შიდა პროდუქტის 3.5%-ით შემცირებას მოელოდნენ. Ულად როსტატს მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა დოლარში არ გაუსაჯაროებია. Თუმცა არ დავზარდით და ვალუტის მიმდინარე კურსისა და დეფლატორის გათვალისწინებით ეს მაჩვენებელიც გამოვთვალეთ. Ამჟამად რუსეთის ეკონომიკა 2.25 ტრილიონ დოლარში ადგენს, რაც წინა წელთან შედარებით 42 მილიარდი დოლარით შემცირებული მაჩვენებელია. Გარდა მინუს 42 მილიარდი დოლარისა, გასათვალისწინებელია ისიც, რომ ნავთობისა და გაზის რეალიზაციით შემცირებული შემოსავლების ფონზე რუსეთის სახელმწიფო ბიუჯეტი დეფიციტის იანვარში 25 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა, რაც მარტივად რომ თქვათ, იმას გულისხმობს, რომ ერთ თვეში მთავრობამ 25 მილიარდით მეტი დახარჯა, ვიდრე მან შემოსავალი მიიღო. Ამ დეფიციტის შესავსებად რუსეთის მთავრობა არაერთ ზომას მიმართავს, მათ შორის ერთ-ერთი მსხვილი ბიზნესებისთვის მოგების გადასახადის გაზდა, რისი საშუალებითაც ეკონომიკის სამინისტრო დამატებით 4 მილიარდი დოლარის ამოღებას გეგმავს. Რაც შეეხება სხვა ეკონომიკურ ინდიკატორებს, წლიური ინფლაციის დონე რუსეთში ამჟამად 12%-ია ნიშნულზეა. ცენტრალური ბანკი კი 2023 წლის ბოლომდე ინფლაციის შემცირებას 5%-ამდე მოელის. მომავალი წლის პროგნოზი კი 4%-ის ფარგლებშია. Monetarul politica რუსეთში ისე უცვლელად 7.5%-იან ნიშნულზე რჩება. Gheorghe, როგორც ხედავთ, Putinis განცხადება, რომ რუსეთის ეკონომიკას არაფერი დამართნია და სანქციები არ მუშაობს, არც ისე მართალია და ზოგადად მართალი არც აღმოჩნდა და ძალიან საინტერესოდ მიმოხილვა იყო ამ მიმართულებით, თუმცა საინტერესოა რა ხდება ჩვენი რეგიონის სხვა ქვეყნებში, თუ გაქვს ეს მონაცემები და როგორია ამ მეზობელი ქვეყნების თუ ჩვენს რეგიონში არსებული ქვეყნების სახელმწიფოების ეკონომიკური მდგომარეობა. Კი ბატონო, ამასაც არ დაგზარდებით, თუ კი საერთო ჯამში სამეზობლოს გადავხედავთ, ვითარება საკმაოდ განსხვავებულია და ვიტყოდი, რომ ეკონომიკურად ეკლექტიკურიც. Მაგალითად, სომხეთს რეგიონის ქვეყნებს შორის ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა. Კერძოდ, მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა 2022 წელს 12.6%-ით გაიზარდა. Დღეს სომხეთში ინფლაციის დონე 8%-ის ფარგლებშია, ხოლო ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა 11%-ამდე გაამკაცრა. Ვითარება შედარებით განსხვავებულია მეზობელ აზერბაიჯანში. Გასულ წელს ქვეყნის ეკონომიკა 4.6%-ით გაიზარდა, ინფლაცია დაახლოებით 12%-ის ფარგლებშია, რეფინანსირების განაკვეთი კი 8.5%-ში ადგეს. Რაც შეეხება თურქეთს, ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს რეგიონის რეკორდულ ინფლაციასთან, რომელიც ბოლო მონაცემებით 58%-ის ფარგლებშია. Ამაცემოლების ფონზე ქვეყნის ცენტრალური ბანკი რეფინანსირების განაკვეთს ჯიუტად 10.5%-ამდე ამცირებს. Თურქეთის 2022 წლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი კი 5%-ში ადგეს. Gheorghe, რადგანაც ვისაუბრეთ ჩვენი მეზობლების ეკონომიკებზე, ხომ არ შეგვიძლია შევაჯამოთ საქართველოს მაკროეკონომიკური პარამეტრებს? Ia, რა თქმა უნდა, 2022 წელს საქართველოს ეკონომიკა მოგეხსენებათ 10.1%-ით გაიზარდა, ინფლაცია 9.4%-ში ადგენს, ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთი კი 11%-ია. Რაც შეეხება სამომავლო ზრდის პერსპექტივას, 2023 წლისთვის ეკონომიკური ზრდის პროგნოზები 3-6%-ის ფარგლებში მერყეობს, თუმცა ცხადია ეს მონაცემები გადაიხედება და იმედი გვაქვს, რომ ზრდის მიმართულებით. Აგრეთვე გასათვალისწინებელია ისიც, რომ იანვრის ეკონომიკური ზრდის წინასწარი მაჩვენებელი არანაკლები იქნება დეკემბრისა და თუნდაც წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებლებთან შედარებით.